როდესაც ქალაქი იზრდება სიმაღლეში, ზომებში, როდესაც ვექცევით ამდენი კედლების გარემოცვაში, ამავდროულად ეს უმნიშვნელოვანესია, რომ ჩვენი საცხოვრებელ სივრცეში რაღაც დონით მაინც შემოვიდეს არტი. მოგეხსენებათ, ბერლინი ცნობილია, ვთქვათ, ამ მურალებით და სულ მინდოდა, რომ აი ამ ხარისხის მურალები ყოფილიყო თბილისში და დაუმყარეთ კონტაქტი ბერლინის მერიასთან. ისინი ძალიან დიდი სიხარულით წამოვიდნენ ამ ურთიერთობაზე. თითქმის სულ ყველა არის ძალიან დიდი სახელები, ვთქვათ, ამ სფეროში, სტრიტ არტში. ყავს ისეთები, როგორც უბრალოდ ლეგენდა, პიონერები არიან ფაქტიურად სტრიტ არტის მთელ მსოფლიოში, და როგორც Кейс მაკლაიმია, თუნდაც ინერფელცი, თუნდაც ინო, ბერძენი მხატვარი ყავს, სერბი მხატვარი ყავს, არტეს მოხატული აქვს თითქმის ყველა დიდი ქალაქი. ზოგი მათგანი წელს უკვე მეორე ჩამოდის, ისე მოეწონა თბილისში დახატვა და ყოფნა და სტუმრობა. It's an interesting, vibrant city, yeah. I like a lot, and we get good hosts here. They show us around, and also it's a clash of traditions and modern society too. That's the contrast is pretty sharp. That's interesting too. სტრიტ არტმა თავისთავად უკვე თვითონ დაიმკვიდრა თანამედროვე ხელოვნებაში ადგილი, ანუ მისი პლუსი მთლიანად მონუმენტალიზმშია და ეს არამხოლოდ დღეს, ისტორიის განმავლობაში ყოველთვის აფექტს ახდენდა. Maybe can change opinions or meanings or structures, realities of human being. We are working like on our surroundings, and right now it's a big theme, so it's also like in this image we painted here. It's like building you in a golden cage, and it's also like the pandemic thing. The people aren't seen in real life. You have you on the internet, on some social platforms. ცოტა ნაცრისფერი პირობით დავარქვათ, ურბანული ლაქები და ვთქვათ ასეთი არტისტების შემოყვანო ყოველთვის კარგი გამოცდილებაა, სადაც იწყება ვთქვათ ასეთი მიმდინარეობა, როგორც არის სტრიტ არტი და თბილისში ახლა ვითარდება, ყოველთვის კარგი, ანუ ყველა არტისტი იღებს გამოცდილებას. ჩვენი ფესტივალისა და ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის თანამშრომლობით დაფუძნდა ახალი ფესტივალი ქუთაისში. მოგეხსენებათ, ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი არის უზარმაზარი სივრცე, საგანმანათლებლო, რომელიც ჯერ კიდევ შენდება უამრავი შენობით. ამიტომ წელს ჩვენი თანამშრომლობის შედეგად მოიხატება 6 კედელი. ამავდროულად გეგმავთ, რომ შემდეგ წლებში უკვე ამ ყოველწლიური ხასიათი მიიღოს. Thank you.